Grupodan mi da kada bi go video multiplayer master dan u vitamo še ne bi smir šla da mi an tan Evropa tan Rusta na obici ne bi smir tan Evropa se mogu da ne bi ja se rom zogi u Švicari mi to na hevre Ruseti Evropa šija es ali da Red cvi Eves taj Blue. će red Eves budu na kad es eset će se ikak še vidi tako Red Eves puš შევიდეთ აღარა არა იქნებ შევიდეთ მაინც იმიტომ რომ ზოგი სერვერი კარგაბები მეხსიერებას იჭერს ხოლმე კარგია ძალიან სერვერი თვითონ ძალიან კარგია და ასე რომ რაუჩი ესე დაეწერა მაინკრაფტი უკვე ესე იგი მაგე ჩაერთვება ასე რომ არ ვიცი მაინკრაფტის ლიცენზის აღება თუ იცით თუ იცით ლიცენზის აღება და კომენტარებში დაწერთ, თქვენ იმასაც ვეცდები, რომ კომენტარები იყოს. იმიტომ რომ რა ვიცი, ბევრ ვიდეოს რომელიც მაქ კომენტარი არ აქვს. იმიტომ რომ უჯის კომენტარების რაღაცა არა რა ვქენი. გამიგძელე. აი ეს. გადავჭით. კარგი იყო. Hello. Fuck. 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 Fuck, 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 fuck. Oh, hello. Mes moks mica. Fuck, ratom cloud, rat. You got my back. What? Shama uja. Es treni seri arari. Tkoi nubebi khart. Amita shenebtsa aghs. Ну то хэби არ უნდა იყოს აქ. რატო დააყენეთ ფლეთზე? აუ, ყველაზე დებილი ბავშვები ხართ. რაც კი ნახოს, ბავშვი თუ ხარ საერთოდ. ნუბი ხარ შენ, ნუბი. რა ქვია? პლუტო? ე. What the fuck? აუ. ახლა გავგიჟდები. ჰარჩი უყენიათ, კაი რა? მინდა. ვი მითხრის? ნუ თუ ხადაობთ. ხო რა მოგდი საერთოდ რა. ესეც ესე რა. ჟო. გამანებეთ თავი ახლა. ეს უბრალოდ ნუბები არიან, ახლა აი ეს დებილობაზე როგორ უნდა დააყენო? აი ანაც კაი რომ გამომაგდეს. ყველაზე კარგი რამ დღეს. არ მინდა და უბრალოდ გამოსვიყავი მე თვითონ ეს. ეს უფრო საშინელება იქნებოდა. აი აქ შედი. დაჩი. აქ შედი. დაიცადე. ფრედი. ფრედი არ ვარ ასე რომ არ შევარ იქ. ეს ერთი დაიცადე. ერთი კარგი სალამ მომიგდე. წამოდი ახლა ყოვით. ჩამოდი. თანდენცი კინ ომგ. ყველაზე დებილობა სერვერებია. მიწვითო გავაკეთებ კარგ სერვერს. მოძემი? არა, გაჩი. Has strange dreams. გაჩი და oh fuck. აი.
ხანა და უფრო მე მინდა სურვივალი ახალი, არ მინდა ეს მაფები. კაია. კარგი, აი აქ. ჩემ საყვარელ მაფს შემოგიშვებთ. 4 პლეიერს. 4 პლეიერს. კარგი არის მაინც, 4 პლეიერი მაინც კაია ყოველ შემთხვევაში. არც გალაგავს, არაფერი ასრო. ასრო, კარგი იქნება ეს ჩვენი 4 პლეიერი. 3 პლეიერი მაგაზე კაია. ესე ჩვენი 4 პლეიერი დაიწება მალე. ვოდ მუტპე იმასთან ერთხელ გადავიგე ვიდეო, თამაშობ ევროპერთან. ერთხელ გადავიდე მარტო ამაზე ვიდეო, ასე მომინდა რომ გამეგზელებინა. არ ქონდა ეს გადმოწერილი, გადმოვიწერე ისევ. მე გადმოვწერე, ასე რომ. ასე რომ ჩვენ დავქნათ ყველაფერი ახლა, რომ ჰო, გავჩდით, გავჩდით, გავჩდით. აღარ გავდინეთ ბევრი ხანი. ჩემი საყვარელი აიგეს ორი საწოლი. გოჩეოს კეტონი ძასიკ. უბრალოდ რამდენი რამ ქონდა და ერთხელ დაზე ითამაშა, მოკვდა და აიგეს ყველა ნივთი. ასე რომ მე კიდე ერთი რასაში ნეგუჩი. აი შესული. ხო, ვიშო ვიდა. XT. გამარჯობა. გამაგრძელებინე. What the fuck? Hey, on the play. Play on the play. Play on the play. ხო შედი თუ გინდა, ის გინდა ისქენი.